გახდი ვარსკვლავის გრანდიოზული სუპერფინალი მოახლოვდა. 10 რჩეული მონაწილე, 10 საკონკურსო მუსიკალური ნომრით და თამაშის ახალი წესებით. ფინალური შოუ, სადაც მაყურებლის გადაწყვეტილებას ვეღარავინ შეცვლის. გამარჯვებულის ვინაობას მხოლოდ თქვენი მხარდაჭერა გადაწყვეტს. არ გამოტოვო ყველაზე აზარტული მუსიკალური შოუს კულმინაცია. იაქტიურე ონლაინ რეჟიმში და დაეხმარე შანს რჩეულს გახდეს ვარსკვლავი. პარასკევს, 25 დეკემბერს, 22 საათზე, გახდი ვარსკვლავი, ფინალური ლაივი GDS-ზე.